Холод მშვიდობით, ღირსებით და კეთილ დღეობით ევროპისკენ, ქართული ოცნების გზავნილის ირგვლივ ხელოვანები ამჯერად საჩხერესა და ლანჩხუთში გაერთიანდნენ. მხარდამჭერ ღონისძიებებს მაკა აბულაძე და მარიამ ბუღაძე აშუქებენ. დავიწყოთ საჩხერით და მაკა აბულაძით მაგაგისმენთ. ქართული ოცნების მორიგ მხარდამჭერ ღონისძიებას ამჯერად საჩხერე მასპინძლობს საკმაოდ ბევრი ადამიანია შეკრებილი საჩხერის ცენტრში და განსაკუთრებით ბევრი ახალგაზრდა შეიკრიბა დღესაც საღამოს უწოდახნის წინ დაიწყო და დღეს კიდევ ერთხელ შეთანხმდა ყველა საჩხერეში შეკრებილებს და ალბათ სულიად საქართველო რომ დიახ ჩვენი ქვეყნის მშვიდობას ალტერნატივა არ აქვს სტაბილურობას შენარჩუნება სჭირდება ითქვა ისიც რომ საქართველოს გზა დიდი ევროპული ოჯახისკენ სრულელია და ამ გზაზე ჩვენი ქვეყანა ივლის ღირებულებებით რომელი ღირებულებების ირგვლივაც არის გაერთიანებული ყველა დღეს კიდევ ერთხელ მოვიწმინეთ რამდენად მნიშვნელოვანია 26 ოქტომბრის არჩევნები რომ თითოეულმა მოქალაქემ საკუთარი პოზიცია აუცილებლად უნდა დააფიქსიროს იმ პოლიტიკური მოცემულობის გათვალისწინებით რომელიც დღეს ჩვენს ქვეყანას აქვს აკოფნა არის სწორედ ის მესიჯი რომ ჩვენ ა გვერდში უდგავთ ჩვენ ხელისუფლებას ჩვენ სახელმწიფოს ჩვენი აგდგომა ნიშნავს ჩვენი ერის გვერდში დგომას განსაკუთრებულად მინდა აღნიშნო რომ ყველას მინდა მოუწოდო რომ მივიდეს არჩევნებზე და თავის პოზიცია დააფიქსიროს ესაც ძალიან მნიშვნელოვანი გვინდა რომ ყველა ერთად გავიმარჯოთ 26 ოქტომბერს მინდა ყველა ჩვენი პოზიცია უნდა დავაფიქსიროთ და ჩვენი აგდგომარი ჩვენი ქვეყნის გვერდში დგომა ქვეყანას უსრულოდ მშვიდობა წინ ევროპისკენ და ბევრი ბედნიერი დღე და ბედნიერი სახეები ჩვენს თანამემამულებს ქვეყნის შიგნი და ქვეყნის გარეთ. უნდა გვახსოვდეს ყველას რომ ძალიან მნიშვნელოვანი თარიღი მოდის 26 რიცხვი. ყველა უნდა მივიდეთ, რადგან ყველას ერთად გვინდა მშვიდობა, ღირსებით და ჩვენი ოჯახებით შევიდეთ ევროპაში. ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნებია და აუცილებლად ყველა მონა მიიღოს მონაწილეობა და სწორი არჩევანი უნდა გააკეთოს. რომ ღირსებით, მშვიდობით და კეთილდღეობით შევიდეთ ევროპაში. ქართული ოცნების მხარდამჭერ ღონისძიებას მასპინძლობს ლანჩხუთშიც აქ ჩემი კოლეგა მარიამ ბუღაძე მუშაობს.